და ვერ მოითმინა მაინც ბატონმა პრემიერმა და გუშინ კვლავ წამკბინა, მართალია მე მას იგივე ტონი და სიტყვებით არ პასუხობ არასოდეს და ვიმორჩილებ ჩემს თავს და ჩემს ნერვებს და კვლავ წამკბინა იმ გაგებით, რომ სააკაშვილის ურჩევები ჩემამდე ნუ ჩამოეშვება, ეს ჭიდროდ ჩაჯდება ალბათ ქართული ახალი ენობრივი ისტორიის რაკურსში, სამომავლოდ, ეს მიღწევა ნამდვილად აქვს, რომ ეს ჩადაამკვიდრა. ქართულ გრამატიკაში? ხო, ქართულ ლიტერატურაშიც ალბათ, ნუ ზეპირმეტყველებაში ყოველ შემთხვევაში. ჩადგმა, ჩათავება და ნუ ჩამოვა ჩემამდე ურჩიესა, არ ვიცი მაგათ ერთმანეთში გააკვივა ერთმანეთს რას ურჩევენ და როგორ მე არ მაინტერესებს. მერთმა დაიფაროს ეგენი ჩემამდე ჩამოვიდნენ, ან მე ავიდე მაგათამდე. ეს მერთმა დაიფაროს და მერე განაცხადა, რომ აი მარტო შალიკო დადის ბაზრებზე. ძალიან ცხვირის აწევით. კი, მაგრამ ეს ბაზრები მას ხო ძალიან უყვარდა და უნდოდა როცა ხელისუფლებაში სურდა მოსვლა. ეხლა რატო არ იკაძრა გასვლა ან ან მისმა კანდიდატმა ბაზარში, აი ტალახია ხო, იქ ჭუჭყიან ხელი უნდა ჩამოართვან შრომით დაღლილი ხელი ადამიანებს და თურმე ისინი დასაწუნი ხალხი ყოფილა. მას დაავიწყდა, როდესაც ჩვენ მეზობლები ვიყავით ერეკლი მეორის მოედანზე, 80-იანი წლები მან დაიწყო თავისი მოღვაწეობა დუხების გაყიდვით. და ამის გამო ის არავის არ დაუწუნია. წვრილი ბიზნესის გამო მერე გახდა ხო მილიარდერი. მე ვარ იმიტომ ბედნიერი და ამაყი, რომ ამ ხალხთან მიმესვრება. ყოველგვარი დაცვის ჯიპებისა და წინასწარი გაფრთხილების გარეშე.